მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, აროსარხის სტუმრებო და აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ტარო. სალვადორ დალის ტარო, თქვენ უკვე იცით, ცნობილია თქვენთვის ეს ტარო და ძალიან მოგწონთ, ვიცი. ასე თემაზე ნახეთ, წავა თუ დარჩება ტაროს გაშლა მარტოხელა შვილიანი დედებისთვის, ქალებისთვის. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Rva pozițiat, rva șegitho e cam da smul, cam sa ghitho tanda ca și rebit. Ava tu dar ceva. Peuric albatonia, șueliani, dar ce ni le cmuris gareșe. Da, a sunt cot tsauropen, megobar mama gatstan. Fnahotaba, imegobar mama gats, mundeba tu arasul tkventan opna. Anu tkveni tsoloba, tkventan daojaheba, ramdenat aris ertguli, ramdenat unda tkveni shvili, ase vtkvat rom, ai titon miigos monatsileoba am bavshvis, ase vtkvat sqvisi shvilis gazrdashi. Sheilba zalyan tsuda chxers es, magram rotsa didi siqvarulia, mashin ukve agar arsebobs sqvisi da isa da esa. Is bavshi ikneba ukve misi sakutari, ai rogorc sakutar shvils ise miigebs. Es aris siqvarule, aba svanerat rogor me ar mesmis svanairat. Aba vnakhot ese igi, taro unda gaishalos skemis mikhedvit da tkventvis gaishleba Salvador Dalis taro. Dit bunebovani unda iqos mamakatsi, romelits uars aritqis aset khalze, ratkma unda. Da, miigebs rogorc tavis meugret. Nakhot, nakhot, nakhot. Pirveli, tkven ertat, rogor khedavt tkven ertat. Salvador Dalis taro. Meore, ramdenat mzrunvelia, an quratghebiani. Nakhot, ramdenat ar mzrunveli es tkveni megobari mamakatsi, vizedat chven saubrobt, kho? Mă interesează ce va rămâneva. Zamit, aise. Se dava acut. Mesame. Mesame. Raz gigrznopt guli. Amurtir tobași. Ava tu dar ceva. Ai tu când raz picropt homi. Ai drodatro. Raz revi mogdit tavși. Ava tu dar ceva. Meotre. Raușli schels rom darcest quentan, sul. Raușli schels am pirovnebas. Șeileba vin, ra, situația. An concretul pirovneba ușli de schels dat, în sub uhritav de srorat, ginda șviliani cali, da, se șemne, șem uteli tschore, bat inga, custa, șeirtav, tsolsta, ușvilo calsta, se șemne, hoșeileba vira caigosa, ușorot, ia se romelic. Ცხვის ცხოვრებაში ცხვირს ყოფს, აი ასე. Მეოთხე, მეხუთე, რამდენად მისაღებია მისთვის, თქვენი პარტნიორი მამაკაცისთვის, რამდენად მისაღებია შვილიანი ქალის ცოლად მოყვანა, ხო? ესეც ხო არის ესეთი რამე. ხნა ხო შეიძლება დაფიქრდეს და უშვათ, რამდენად მისაღებია მისთვის შვილიანი ქალის ცოლად მოყვანა. Მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Კიდევ გეუნები, გეუნებით შვილიანი რომ ხართ, ეს არაფერს არ უნდა ნიშნავდეს იმ მამაკაცისთვის, რომელსაც უყვარხართ. Ეს არაფერი არ არის მისთვის. Ვნახოთ, აბა მეექვსე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Მეშვიდე, როცა მარტოა თუ ენატრებით. Როცა მარტოა თუ ენატრებით. Აი, ნახოთ, აი ასეთი შეკითხვა წარმოვიდა. Და დაგვჭა კიდე რამე? Ეს მეშვიდე იყო, ხო? Როცა მარტოა თუ ენატრებით და მერვე, აი მერვე. Ერთად ყოფნის პერსპექტივა. Აბა ნახოთ, აი ერთად ყოფნის პერსპექტივა დამისვი აქვს თუ არა? Არა, არა, ეს არ არის. Ეს მერვეა. Ეს მეექვსეა და აი მერვე ეს არის. Ერთად ყოფნის პერსპექტივა. Აი ეს. Აი ეს არის ერთად ყოფნის პერსპექტივა. დავიწყოთ ხო? წაკითხვა. Ერთი წამით ვიღაცა მომწერა და ვნახავ.
თქვენის ნებართვით. Დავიწყოთ. Პირველი თქვენ ერთად. Აი ეს. Როგორ ხედავთ? Ესე იგი, იშლება სალვადორ დალის ტარო მარტოხელა შვილიანი ქალბატონებისთვის, დედებისთვის, მარტოხელა დედებისთვის. Და საუბრობთ რაზე? Თქვენი მეგობარი მამაკაცი ამდენად იქნება თქვენთან სულ. Წავა თუ დარჩება თქვენთან სულ და იქნებით თუ არა ერთ ოჯახად. Ვნახოთ, პირველი თქვენ ერთად. Თქვენ ერთად, ანუ ეხლანდელი პასუხი. Თქვენ ერთად როგორ ჩანხართ? Აქ ამოდის ოთხიანი სხმლები. Თქვენი ნერვიულობა, თქვენი ფიქრები ამასთან დაკავშირებით. Იქნება თუ არ იქნება, იქნება თუ არ იქნება. Სხვათა შორის ღელავთ ამაზე. Ნერვიულობთ ამაზე. Მეორე, ზრუნველია თუ უყურადღებო? Ვნახოთ ახლა ესეც, ვნახოთ, ზრუნველია თუ უყურადღებო? Ზრუნველია. Ეხლა ამ ეტაპზე ძალიან ზრუნველია და ჩანს თითქოს როგორც ერთ ოჯახად ხართ. Და აი სწორედ აი ამ ბედნიერების შენარჩუნება გინდათ. Ბედნიერს ყველას გვინდა რომ ვიყოთ ბედნიერები. Თქვენც თითქოს აი გჯერათ რომ ეს პიროვნება არის თქვენი ბედი. ღმერთმა ქნას, ღმერთმა ინებოს რომ ეს პიროვნება იყოს სულ თქვენთან. Შემდეგ ეს არის მეორე. მესამე. Რას გიგრძნობთ გული? Წავა თუ დარჩება? Აი თქვენ რას გიგრძნობთ გული? Წავა თუ დარჩება? Თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაცა მომენტებში ფიქრობთ, რომ შეიძლება წავიდეს. Იმიტომ რომ ჯერ არ არის გესმით რაღაცა, ისეთი მტკიცი არ არის ეს ურთიერთობა. ხელი არა გაქვთ მოწერილი, ჯვარი არა გაქვთ დაწერილი და რა უნდა იფიქროთ, ხო? Კი ბატონო, როგორ არა ზრუნავს ეს ადამიანი, როგორც ერთ ოჯახად ისე ხართ, აი როგორც ერთ ოჯახად ისე ხართ, თქვენ, თქვენი ბავშვი, კი ბატონო, მიგიღოთ, გულში ჩაგიკრათ. მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგეს, ეს ადამიანი დღეს არის საყვარელი, ხო? Აი ვიმჟელოთ ისე, ხო არის საყვარელი, ქმარი არ არის. Ვნახოთ მეოთხე, რა უშლის ხელს, რომ დარჩეს თქვენთან სულ, ან ვინ? ვინ ან რა? Ვნახოთ. Რა უშლის ხელს, რომ დარჩეს ეს კაცი სულ თქვენთან? Არის რაღაცა სიტუაცია, რომელთანაც ბრძოლა უწევს ამ პიროვნებას. თან ცდილობს, რომ თქვენთან იყოს, თან კიდევ ვიღაცას ან რაღაცა სიტუაციას აშოშმინებს. უწევს ყოველ შემთხვევაში ასეთ სიტუაციაში ცხოვრება. Ორად არის გაყოფილი თქვენთან და იმ სიტუაციაში, თქვენთან და იმ სიტუაციაში. თითქოს ვიღაც ან რაღაცა სიტუაცია უშლის ხელს, რომ იყოს სულ თქვენთან. აბა ვნახოთ შემდეგ. შემდეგ ვნახოთ, ვაგრძელებთ ახლა. Მეხუთე, რამდენად მისაღებია მისთვის შვილიანი ქალის ცოლად მოყვანა? Აი პირადად მისთვის, რას ფიქრობს? ხანდახან აი ხო დაფიქრდება ხოლმე, რომ აი დადის მაგალითად თქვენთან, მოდის, თქვენ შვილზე ზრუნავს, თქვენზე ზრუნავს. აი რას ფიქრობს ხანდახან? რამდენად მისაღებია მისთვის შვილიანი ქალის ცოლად მოყვანა? ვნახოთ, ეს არის მეხუთე. რამდენად მისაღებია? 50-50-ზე. ამოვიდა აქ აი ესეთი სამართლიანობის არკანი. სამართლიანობის არკანი, ანუ რაზედაც ვისაუბრეთ ზეგან, არაფერი არ არის ეს შეყვარებული, რატო მენტალურად განვითარებული მამაკაცისთვის. არაფერი არ არის. მისაღებია, რა თქმა უნდა, მისაღებია. მისაღებია, რომ არა აი ეს სიტუაცია, რომელთანაც უწევს ამ პიროვნებას ბრძოლა. სიტუაცია, რომელიც თავისუფლებას უზღუდავს თითქოს ამ პიროვნებას. მაგრამ თავარია იყოს სიყვარული, იყოს სურვილი და ყველაფერი მოგვარდება, ყველაფერს მოევლება. აბა ვნახოთ, გამოიმარჯვებს თუ არა სიყვარული. ვნახოთ მეხუთე, მეექვსე. მეექვსე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ ვნახოთ. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. რაღაცა აფუჭებს ამ ურთიერთობას. რაღაცა. აი აქ დამჭირდება მე დამატებითი არკანი.
რომ სიყვარულმა გაიმარჯოს, ვნახოთ აბა მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Რა უშლის ხელს ამ ადამიანს, რატომ არის ასეთ განცდებში? Რატომ უწევს ეს ბრძოლები? Ძალიან დარდობს. Დარდობს, არ უნდა თქვენი მიტოვება. Იმიტომ რომ უკვე მოგეჩვია, თქვენს ბავშვს მიეჩვია, მიიღო როგორც თქვენი საკუთარი შვილი, თქვენზედაც ამაგი აქვს, ბავშვზედაც ამაგი აქვს, არ უნდა გასვლა ამ ურთიერთობიდან, მოკლედ წვალობს ადამიანი, წვალობს. Ეს მე რამდენი იყო? მეექვსე. Აბა მეშვიდე ვნახოთ ახლა, როცა მარტოა თუ ენატრებით, აბა ვნახოთ, როცა მარტოა, ახო შეიძლება დავუშვათ რომ ერთხელაც ან მივლინებაში წავიდეს ან რაღაცა. Ნახოთ, როცა მარტოა თუ ენატრებით. კი ბატონო, როგორ არ ენატრებით? Ტუზის თასები ამოვიდა. Ტუზის თასები, ეს არის გრძნობების სისავსე. Ეს არის ძალიან დიდი გრძნობები, რომელიც ადამიანი, რომელიც ემორჩილება ამ გრძნობებს. Ადამიანს, რომელსაც აქვს პასუხისგებლობა აღებული თქვენზე, თქვენს ბავშვზე, თქვენზე, ამ ურთიერთობაზე. Ნახოთ შემდეგ და ბოლო კარტი დაგვრჩა. Მერვე ერთად ყოფნის პერსპექტივა. ერთად ყოფნის პერსპექტივა. Აი ნახეთ, ათიანის კვერთხები ამოვიდა. ეს ადამიანი ყველაფერს აკეთებს, რომ თქვენ იყოთ ერთად. ნერვიულობს, ემოციებშია, ბრძოლებშია, ვიღაცა ეწინააღმდეგება, რაღაცა სიტუაცია ეწინააღმდეგება, მაგრამ ეს ადამიანი იბრძვის და იმას ვერ იტყვით, რომ ამ ადამიანს არ უნდიხართ. Ამ ადამიანს უნდიხართ. Ძალიან უნდა თქვენს გვერდით ყოფნა, ძალიან უნდა თქვენთან ოჯახის შექმნა, რომ არა რაღაცა გარემოებები. Ამ შემთხვევაში, აი ამ სიტუაციაში, ეხლა ამ ეტაპზე არ ჩანს, რამდენად დაძლევს ეს პიროვნება და რამდენად შეძლებს, მაგრამ სიყვარულით უყვარხართ. Თავარია იყოს სიყვარული და აი 100%-დან 80%, მეტიც 90% ვთქვათ, რომ ეს პიროვნება გიდგათ გვერდით. Და ეს შანსი არ გაუშვათ ხელიდან. Მოეფერეთ, გვერდით დაუდექით, როგორც უახლოეს მეგობარი. დაუყვავეთ, რა ვიცი, აი რა გითხრათ, ეცადეთ, რომ შეინარჩუნოთ ეს პიროვნება. Და თქვას, რომ თქვენნაირი ქალი მას ცხოვრებაში არასოდეს არ წყალდა და არც ეყოლება. გესმით? Თუ ამას იტყვის და თუ ამას გაითავისებს, ეს პიროვნება ჩათვალეთ, რომ თქვენი ერთგული იქნება სიცოცხლის ბოლომდე. Აი ესეთი პასუხია. ასეთი პასუხია ჩემო მეგობრებო. ესე იგი, გაიშალა თქვენთვის სალვადორ დალის ტარო. შვილიანი, მარტოხელა შვილიანი დედებისთვის. Წავა თუ დარჩება, საუბარი იყო კონკრეტულ პიროვნებაზე, მეგობარ მამაკაცზე, რომელიც ეხლა ამ ეტაპზე არის საყვარლის სტატუსით, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ ეს პიროვნება გახდეს თქვენი მეუღლე. დიახ, ამაზე იყო საუბარი, არის საუბარი თქვენ შორის და იქნება ამაზე საუბარი. დაბრკოლებები და წყალქვეშა დინებები არის, მაგრამ გააჩნია რამდენად დიდი სიყვარული გაქვთ ერთმანეთის და ეს ყველაფერი დაძლევადია. სადაც სიყვარულია, იქ ყველაფერი მარცხდება. Სრო შეინარჩუნეთ ეს ურთიერთგაგება, ეს თბილი დამოკიდებულება, ეს დიდი სიყვარული და ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი პასუხი ამოვიდა თქვენთვის. ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემს გვერდზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული. გამოწერის ღილაკის გვერდით არის ზარი, ზარის ღილაკი. აი ისიც უნდა გააქტიურათ, რომ თქვენ ყოველი, აი ასეთი ვიდეოს ატვირთვის დროს მოგივათ ხოლმე notification-ები, აი ასე ქვია, შეტყობინება, ეგრეთ წოდებული შეტყობინებები მოგივათ. Და პირდაპირ ჩართვებით აღარ გამოგრჩებათ. მიიღებთ მონაწილეობას პირდაპირ ჩართვებში და პირდაპირ ეთერში დასვავთ ხოლმე, ასე ვთქვათ, თითო-თითო შეკითხვას. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქით მოიწონეთ. ვინაიდან YouTube-ისთვის და ჩემთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელოვანია თქვენი აი ეს თითოული ლაიკი, თითოული მოწონება. რა შეიძლება მათ, ვისაც მოგესურვათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით
am informații că nici nebit gaptfile boli, anu șei iarahe boli, că zodine bat rodis, rogor moicet, vistan, rogor moicet, tato, tot gaușat, că nici horibita, na domațara, dar o ciune ase gaptfile, psa țalian gargia es. Minda gisurot, geam teluba, pediniere, bag argat, ochna, da, tu ești ce vne conodet, am avut și pe trante.